საჩხერის რაიონის სოფელ ბაჯითის მცხოვრებლების სოფლის პროგრამის ფარგლებში დაგეგმილი რძის რეაბილიტაციით უკმაყოფილო არიან ბაჯითელები ადგილობრივ ხელისუფლებას მოწყობის მცდელობასა და 10000-ობით ლარის არამიზნობრივ ხარჯვაში ადანაშაულებენ. სოფელში კუსტარულად მოპოვებული ქვიშა სატვირთო მანქანებით ორი დღის წინ მიიტანეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს მასალა მათ რძას მეტად გაუარესებს და შედეგად წვიმენ ამინდებში ტალახის სახლებში შეუვა. სოფლის რწმუნებული კომენტარს არ აკეთებს. რძის შესაკეთებლად სოფლის პროგრამის ფარგლებში ბაჯითის ბიუჯეტიდან 18000 ეს უნდა შეწყდეს, ეს არის უაზრობა. არაფერი ამით არ გეთქვით, ეს არის თავის მოტყუება. ერთი კითხვა გქონდა, მაგრამ ბაჯითის ზალთან დაკავშირებით გვაინტერესებს, მოსახლეობა არ მოსწონს, ამბობს, რომ ცუდად დაგვიყარეს და მე თვითონ აღარ აკეთებენო. არაფერი არ დაგვიყარეს.